სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგ კითხვა ცოტათი უცნაურია და ქალბატონის სორს ესეთ რამეს. ჯონ, თქვენ რომ აქ იდგეთ ამ მიკროფონთან, ვის და რა კითხვას დაუსვავდით? მე მახსოვს ერთხელ ჩვენ ესეთი კითხვაც ვთარგმნეთ, სადაც ლაპარაკი იყო თუ ღმერთის წინაშე რო წარსდგებოდა, იესოს წინაშე, რა კითხვას დაუსვამდა. აი აქ ალბათ ეთქობა ქალბატონი კარგად უსმენდა დაკვირვებით და უთხრა რომ იესო არ იგულისხმებაო. ვის ლაპარაკია უფრო გამოცდილ ალბათ წარსულის ღმერთისკაც, ღვთისკაც, ან კიდე მასწავლებელს და რა კითხვას დაუსვავდითო, ეს აინტერესებდა ქალბატონს. ანუ რა კითხვები გექნებოდა თქო. ეს ქალბატონი ტრეისი ლესლერი, რომელიც სტუმრად არის ჩამოსული შარლოტადან, ჩრდილო ქეროლაინიდან, აი სადაც ის უკრაინელი გოგო მოკლეს მატარებელი იყო თუ ავტობუსში, ხო მატარებელში მე მგონი, ის არის შარლოტა, ჩრდილო ქეროლაინა, რო იცოდეთ. საღამოშვიდობისა დოქტორ მაკარტურ, მე ტრეისი ლესლერი ვარ, შარლოტადან, ჩრდილო ქეროლაინიდან ვარ, თქვენთან სტუმრად. ვესწრებოდი პურიტანულ კონფერენციას, როგორც ვთქვი, პურიტანული კონფერენცია ჩატარდა. მე მახსოვს ეს კონფერენციაც, ის პიროვნებაც, რომელიც ორგანიზებას უკეთებდა ამას, ძანცნობილი პიროვნება, ჯონ მაკარტურის დაახლოებული პიროვნება, საერთაშორის სავარძელზეა მიჯაჭვული. და ძალიან საინტერესო პიროვნება. ახლა უცებ აღარ მომდის თავში ვიდეო ჩემი გონება აქეთ არის და მეც მახსოვს ეს კონფერენცია რო ჩატარდა და ქალბატონი ამბობს რომ ეს პირველი ვიზიტია გრეისის ჩერჩში, ანუ მადლის სათემოს ეკლესიაში ჯონ მაკართურთან, მაგრამ მიხვდა იმისა დიდი ხანია იცნობს და უსმენს. ასე რომ მე თქვენთვის დიდი ღრმა დოქტრინალური კითხვა არ მაქვს, მაგრამ მინდა გაგიზიაროთ რომ 40 წელია, ნახეთ 40 წელი ეს ქალბატონი და სურათიც დაგიდევით, 40 წელია ჩემი სულიერი მამა ხართო. როგორც მოზარდი, მე ძალიან დანგრეული ოჯახიდან ვიყავი და მახსოვს რომ მივიღე ბარათი. და ეს იყო ბარათი, რომ თქვენ უფასო წიგნს გამომიგზავნიდით. მე მარკაც კი არ მქონდა საჭირო მაშინ, რომ წერილზე დამეკრა. იმიტომ სახში მარკები არ იყო და მე მივიღე ის თქვენი უფასო წიგნიც. ეხლა არ მახსოვს რა წიგნი იყო, მაგრამ მე მახსოვს რომ ეს წიგნი მივიღე თქვენგან. 40 წლის განმავლობაში თქვენ მასწავლიდით და მზრდიდით. ამიტომ მინდოდა უბრალოდ მადლობა გადაგიხადოთ ამისათვის, რომ ჩემი პირდაპირ გაგივით მამა ბრძანდებით. და როგორც თქვი, მე არ მაქვს ღრმა დოქტრინალური კითხვა, მაგრამ ვიფიქრე, საინტერესოა, მიკროფონთან რომ იდგეთ თქვენ. ვის დაუსვავდით კითხვას? და რას დაუსვავდით, რა კითხვას, წარსულიდან იქნებოდა თუ დაწყვილად, მაგრამ არა გაქვთ უფლება თქვათ რომ იესო და იცინის ეს ქალბატონი, იმიტომ რომ ადრე იყო ეს კითხვა დასმული, რომ იესოს რა კითხვას დაუსვავდა და ჯონ მაკარტურმა თქვა რამოდენიმე, მაგრამ ეხლა არა აქვს და ჯონ მაკარტური ესე პასუხობს ამ კითხვას. დიახ, მე ძალიან ბევრ კითხვას დავსვავდი, ჩემი ცხოვრებისეული მოგზაურობა იყო ღვთის სიტყვაში პასუხების ზებნა. ამიტომ ამ პასუხების გარეშე მე ვერ ვიარსებებ. ამიტომაც არც ერთ კითხვას მე არანაირად იგნორებას არ უკეთებ და არ იმას ვიზავ დავივიწყებ. არა, მაგ კითხვაზე თუ გამიჩნდება, აუცილებლად მინდა რომ პასუხი მოვძებნო. სინამდვილეში გარკვეულწილად ღვთის სიტყვისადმი ჩემი, როგორც ქადაგებლის მიდგომა, ეს არის ყოველთვის კითხვებზე და გაურკვეველ ადგილებზე ჩაწვდომა. როგორც ვთქვი, მე დიდი ხანია ამას ვაკეთებ და ბევრი ქადაგება იცით, რომ წავიკითხე. ბევრი ქადაგება 52 წელს მეტია, ხომ? უბრალოდ ხოლმე მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი კეთილი დამოკიდებულებისათვის და ასეთი სითბოსათვის, რაც თქვენ სიტყვებმა წარმოაჩინა. ეს ჩემთვის წარმოუდგენელი იმედის მომცემია და წარმოუდგენელი კომპლიმენტია. ისე კი მე უნდა ვთქვა, რომ არ შემიძლია მე პასუხს გაუცემელი კითხვები მქონდეს. და ყველა მათგანს საკვირაო ქადაგებამდე უნდა უპასუხო. და ისევ სიცილი და ისევ ღიმილი არის და ჯონ მაკარტური პასუხი აგრძელებს. მახსოვს ჩემი სემინარის ერთ-ერთი პროფესორი მეუბნებოდა, რომ მე ვერასოდეს ვერ გავხდებოდი პასტორი. რადგან კვირამდე ჩემ ყველა კითხვაზე პასუხის მიღება არ შემეძლო. მე ვიცი, სადაც არის პასუხები, ისინი წმინდა წერილის გვერდებზეა. და ამ წლების განმავლობაში უფალმა უფრო და უფრო დახვეწა ჩემი უნარი, ჩემი შესაძლებლობები, ჩემი ვნება, რომ მიმართო ეს ყველაფერი ღვთის სიტყვის შესასწავლად და ვიპოვო იქ პასუხები. სინამდვილეში ჩემთვის ქადაგების მომზადება ნიშნავს ტექსტზე გადასვლას და ყველა კითხვაზე პასუხის გაცემას, რომელიც ამ ტექსტში წარმოიშობა. ეს უბრალოდ კითხვებისა და პასუხების მთელი უწყვეტი პროცესია. მაგალითად, თუ ეს მუხლი ამას ნიშნავს, რა სიტყვით წინა მუხლზე,
როგორ შეესაბამება მის წინამუხლს. თუ ეს მუხლი ამას ნიშნავს, მაშინ რა სიტყვით მომავალზე, რომელიც ამას მოსდევს. ხომ არის წინააღმდეგება. რას ნიშნავს ეს იმ დოქტრინაზე, რომელიც აქ არის გაჟღერებული. ასე რომ მე არასდროს ვამთავრებ ქადაგების მომზადებას მანამ, სანამ ყველა ამ კითხვას არ ამოვწურავ და არ გავცემ პასუხს. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ღვთისკაცისათვის პირადი კითხვები მაქვს, დასასმელი, რაც შეეხება წმინდა წერილს, მთელ ჩემ ცხოვრებაში იმის უზრუნველყოფას ვხარჯავ, რომ მქონდეს პასუხები, რომელსაც ბიბლია იძლევა, რათა ისინი მერე თქვენ გიპასუხოთ და გადმოგცეთ. კარგით, გმადლობა კითხვისათვის.